გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო სრულიად სულ ყველას, როგორ ხართ, რა შვებით, ხო ხართ ჯიგრულად. ეხლა რატომ მოვედი, სიმონ? კაროჩე, ქუთაისში არის მანქანის წყლის სისტემაც, რაც კი შეეხება, ახალი გახსნილია, პროფესიონალი ბიჭები მუშაობენ. ვიდეოს დავდებ, ნომერი მითითებულია, დაურეკავ, რა აწუხებს შენ მანქანას ეტყვი, მიხვალ, მოგემსახურება, ან თვითონ მოვა და მოგემსახურება. ნუ ამას დარეკვის შემდეგ მოაგვარებ თქვენ თვითონ შეთანხმებით. ვიდეოს დავდებ, გადახვიდეთ მის გვერდზე შეგიძლიათ, დაათვალიეროთ რაღა და როგორ, დაურეკოთ და ანუ ასე შემდეგ. კაროჩე, ერთი სიტყვით, რაც მანქანას რადიატორი, წყალი, სისტემა თუ რამე აქ და ამას შეეხება, ყველაფერს აგვარებენ. პროფესიონალი ბიჭები, თქვენ თვითონ დაურეკეთ და ყველაფერი გაარკვევა. წარმატებები ძმა შემოგევლე.